შევესწრები გულწრფელი ვიყო და ის კითხვა რაც მართლა რასაც ვიპოვე ხო იმაში. ეხა ეს დღეები არის ძალიან ამაღელვებელი. ყველანაირად. აი რაღაც ამაფორია ქედები და გინდა თუ არ გინდა უნებლიეთ მაინც გადახედავ შეცხოვრებას. აქედან შეხედავ, იქედან შეხედავ, შენ რაღაც საქმეს რომ სემსახურები. Ну да, ბევრი ფიქრი მოდის ისეთი თავში, რომ მაგალითად აქამდე არ მეფიქრე ესე, ან ამ დასკვნამდე არ მისულ ვარ ჯერ. აი მაგალითად ის რომ არასოს გეგმები არ მქონდა და არ მეფიქრე იმას, რომ ესე უნდა იყოს თუ გავაკეთო. კანი დიდი მოვლენა, აქ კონკურსში ფილმი გამოსვლა არის. საოცარი დაფასება იმისი, რასაც ემსახურები და ის რომ ამ ინდუსტრიაში, ამ კინოინდუსტრიაში შენი ხმა გაისმება, ეს არის გადასარევი ამბავი, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო მაინც კინო იმიტომ კეთდება, რომ ადამიანებმა ნახონ, ხალხმა ნახოს და რაღაცნაირად მათთვის კეთდება ეს ყველა. ეს ბედნიერი მომენტია ძალიან. ხო და ბედნიერებას აქ კიდე ერთი ის, რომ ეს იმ წუთას გადის, როგორც კი შეგრძნება და ის თავდება და გადის და იწყება ყოველდღიურობა ახალი ცხოვრება. თითქოს ახალი ცხოვრება იწყება, მაგრამ ესე ყოველდღიურობაში ბრუნდება. ეს ძალიან კარგია, ეს კვიდენა დავიღალე აქ. და დამღალეს ამდენი ყურადღებისგან, რომ ძალიან მიხარია სახლში წავალ. რაც შეიძლება იმას, რომ ამაზე მიფიქრია თუ არა და წინასწარ ერთი რამე არის პატარა რო ვიყავი და მახსოვს წაღვერში ზაფხულში კინოში რო დავყავდი ბებიაჩემს და იქიდან გამოყოლილი კინო იყო შემთთვის და უშო თუ ვიღაც რაღაც რელიგიას ირჩევს მე ალბათ ეს რელიგია ავირჩიე და ის რო ეს რელიგია ავირჩიე მე ვიცოდიო ადრე თუ გვიან ეს მე დამიფასდები რომ მე კინოთი ვცხოვრობდი იმ პერსონაჟებით ვცხოვრობდი იმ მსახიობები ვინც მომწონდა და კინო იყო ჩემთვის, ჩემ მეგობრებს, ჩემი ამხანაგებისთვის ეს იყო ყველაზე საინტერესო, ყველაზე მაგიური ხელოვნება. და რა თქმა უნდა, ხა როცა ამას ემსახურებთ თელთავზე ცხოვრებას, ამას შეალევ, ასე ვთქვათ და ნახევარ ცხოვრებას გაივლი და გადახედავ და უცებ ეს კინო სიყვარული თურმე რამხელა რაღაცა შეიძლება გადაიზარდოს, რომ შეიძლება შენ თვითონ გახდე ის იქ იდგე სადაც შენ მთელი ცხოვრება ასე ვთქვათ თვითონ გიჟდებოდი ან საბეჭდილებას ახდენდა და ის ცხოვრება გაინტერესებდა რა მოკლედ და კარგი მსახიობი გინდო და ყოფილიყავ და ცუდი ფეხბურთელი ვის უნდა რომ იყოს ხო ესეა ხო და ესეთი რაღაცები ზე ფიქრობ არ ვიცი ხა მე რამდენად კარგი ვარ ცუდი ამაში არ არის საქმე მაგრამ ის რომ ამ პროფესიას თავი შევალიე და ასე კარგად დამიფასდა ეს არ არის ცუდი შეგრძნება ნამდვილად და ამით დაღლაც ძალიან კარგი შეგრძნება როცა ამით ირლები და ამ ყველაფრით თუ არაფერი წმინდა არ არსებობს თქვენთვის ნუ თუ სინდისიც არ გაწუხებთ აი ბაბუ ასე გიაწუხებდა იცი რა სტანჯავდა ბოლოს სინდისი მაგათ წმინდა ძველი სიცილო 17 წლის ვიყავი მონანიებაში რომ გადამიღეს და მონანიება მაშინ აქ აიღო ჟიურის სპეციალური პრიზი 97 წელს საკონკურსო პროგრამაში იყო და მორის პიალას ფილმთან ერთად გავიდა ფინალში და მაგ ფილმმა საბჭოთა კავშირის დაშლა გამოიწვიაო ესე ჩამოყალიბდა ისტორიაში კონტექსტში ფილმის როლი ჩვენი ქვეყნისთვის და ყოფილი საბჭოთა კავშირისთვისაც და დღეს 51 წლის ვარ და უნგრულ გუნდთან ერთად ასე თქო დიდი პასუხისგებლობა მევალება რომ მარტო ჩემი პროფესია კი არა ჩემი ქვეყანაც წარმოვადგენო ალბათ მინდა თუ არ მინდა ისე ხდება უკვე ეს ყველაფერი. Voilà donc toute l'équipe de Ornel Mondruso მუშაობა იყო ძალიან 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 ინტენსიური, მომთხოვნი, დავიხარჯე ესეც ბედნიერება რომ შესაძლოა იხარჯე, რა ვიცი ხო. Si tout de suite. Faites la autre. Posto che fiut. Help me. Meglötik. Meglötik ist vor mir dort entfernt. ნერვიულობა მაშინ დავიწყე საკონკურსოში რო არ მომხდარიყო რა სანერვიულო რა არის ხო პრინციპში როგორც კი კონკურსში ხვდები მაშინ ნერვიულობ იმიტომ რომ რა არის სანერვიულო პოკერი ვთარი თუ რა ქვია კამათელის თამაში ვითარი ვინ მოიგებს დასვამ ამ 18 ადამიანს და აბა ვინ მოიგებს აქედან რომელი ფილმი გავა ვინ ვის გულ შემადგენს კანს აქვს საოცარი თვისება რომ ეს კარტებს ისე ურევს და ისე ყველაფერს აქ ყველაფერი შეიძლება მოხდეს არაფერი არ არის გამორიცხული
ხოდა ეს კარგი განცდა რაღაცნაირი უკვე პრიზში კი აღარ არის საქმე თვითონ ეს განცდა არის ძალიან მაგარი რა და პრიზ დღეს აიღებ თუ ზეგ აიღებ თუ საერთოდ არ აიღებ ეგ არ არის ხე ეგეთი მნიშვნელოვანი რა ალბათ მე მაგალითად მე რო ვიყო ჟიური ჩემთვის პრიზა აქვს რა მნიშვნელობა იცი ალბათ უფრო რომ ახალგაზრდა ადამიანის მიცე პრიზი ვისაც ვინც იწખებს ამ საქმეს ვინც ვისაც უფრო ჭირდება რაღაც ბიძგი მე ალბათ უფრო ეს ამ ასეთ რამეს მივაქცევდი ყურადღებას როცა მართლა ნიჭიერი და პოტენციალს დაინახავ ადამიანში და უფრო ახალგაზრდებს უფრო წავახალისებდი ვიდრე დაუშვათ უკვე 700 და 800 პრიზით დაჯილდოებულ გამოჩენილ სახალხო გადასარამსახიობებს თუ რეჟისორებს ეს ჩემი პირადი განცდა არის პრიზებთან დაკავშირებით comme dans le film très en accord. Ეხლა წერამ ხუმრობდი რომ ესეთ შეგზნე მოგონდა რომ რაღაც აძარში შედიხარ ამ კიბეზე ადიხარ აძარში უცებ შედიხარ რაღაც ის მუსიკა ის რაღაც ისი აქვს დადგმული საკმაოდ პათოსით. აა მე ეს ყველაფერი როგორც ხდება არაფერი აი რაღაც მარტო ფოტოაპარატების ჩაკუნი ის ეს ხმა გადადის რაღაც გუგულში ხო? ეს არის რაღაც არაბუნებრივი მდგომარეობა მაგრამ ამიტომ ვამბობ რომ რაღაც გეუბნება რაღაც აძარში შედიხარ ამ აძარში მე უცებ ყველა ვინც არის მაყურებლის დარბაზში და შენთან ერთად ამ ფილმს უყურებ, შენ ჯდები შვაში როგორც რაღაც ქურუმი. და ამათ ყველას ეუბნები რომ ხა ჩააქრეთ შუქი და უყუროთ მოდი 2 საათი ჩვენ ამუშევარს. ეს არის გადასარევი ცნობა და ალბათ არანაირ პრიზს არ შეედრება იმ გაგებით რომ აი ხო აი ამ პრიზს წაიღებ და დადებ სახლში რა მოგონებას არაფერი არ წაშლის. შენიერი აპლოდისმენტები იყო, ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა, გულწრფელი იყო ეს ყველაფერი. აა ფილმს მართლა ფილმი ძალიან ძაფრია და განსაკუთრებულია და მე ასე შევაფასებდი, რომ არ შემცხვა. ასე რო თქვა. გედა ჯიბეში, აი რა წაიღე, რო წახვედი ძილ ხალიჩაზე. საცვალე სიგარეტის კოლოფი დავტოვე, იმიტომ რომ არეტეოდა არაფერში, ელეგანტურობას უკარგავდა შარვალს. რამედო მობილური ტელეფონი, რა თქმა უნდა, Huawei და კიდე სანტაბელა. ფული? არა. სპეციალურად, რა აი განცდა მქონდა რა გორი გძნობა, რომ ფული არ გიძებს არც ერთ იმაში, არ ფული არ აქვს.